ამომრჩევლების მოსყიდვის კიდევ ერთ ფაქტზე დავით ბაქრაძე მედიით გავრცელებულ ინფორმაციას უარყოფს. პარლამენტის თავმჯდომარე ამტკიცებს, რომ ბანკებისთვის ნაციონალური მოძრაობის დაფინანსება არ უთხოვია. არც ბანკის თანამშრომლები, არც დევნილები და არც სხვა ჯგუფის წარმომადგენლები, რომლებსაც ყოველდღიურად ვხვდებით, ჩვენ კამპანიას არ აფინანსებენ. დაფინანსებას თავისი წესები აქვს, რომელიც დაცული იქნება, აცხადებს პარლამენტის თავმჯდომარე. სპიკერის განმარტებით, ყველა მსგავსი შეხვედრა ღიაა და არაფერი განსაკუთრებული არ იქნება. არც ბანკის თანამშრომლები, არც დევნილები და არც ერთი სხვა ჯგუფი, ვისაც ყოველდღიურად ხვდებით, კამპანიას არ აფინანსებს. დაფინანსებას აქვს თავისი წესები და ბუნებრივია ეს წესები იქნება დაცული.